სამი ფრაზა, რაც პარტნიორს უნდა უთხრა ჩხუბის დროს, თუ გინდა, რომ თქვენი კონფლიქტი ძალიან უცებ გადაწყდეს. პირველი არის: არ გცხვენია ამხელა კაცს ესე რო იქცევი. ამ ფრაზის მოსმენის მერე შენი შეყვარებული აუცილებლად მიხვდება, რომ ძალიან მცხვენია, რომ ასე იქცევა, ამიტომ ეგრევე შეიცვლის თავის ტონს, ქმედებებს, ქცევას. მეორე არის: შუა ჩხუბის დროს უნდა მიმართო შენი ყოფილი შეყვარებულის სახელით, რომ ვითომ აგერია. ამით მიხვდება, რომ შენი დეგენერატი ექსივით იქცევა და აუცილებლად შეიცვლის საქციელს, იმიტომ რომ კაცებს ახასიათებთ საკუთარი ცუდი ქმედებების გამოსწორება. და მესამე და უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ტოქსიკური მშობელი, რომელიც ყავს, ან დედა, ან მამა, უნდა შეადარო მათ. რომ უნდა უთხრა, რომ ვაიმე რა მამამისივით იქცევა, ან ვაიმე ეს დედამისმა ასწავლა და დაარიგა. ამ შემთხვევაშიც ეს იქნება შენი შეყვარებულისთვის დამატებითი მოტივაცია, რომ უკეთ წარმართოს შემდგომი კონფლიქტების დროს ურთიერთობა და კომუნიკაცია. გამოიწერეთ ჩემი გვერდი მეტი გონივრული, ჭკვიანური და საინტერესო რჩევებისთვის.